ეს არის პაპირუსის ფრაგმენტები. ყველაზე ძველები ჩვენს კოლექციაში ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის მხოლოდ ევროპასთან ურთიერთობის თვალსაზრისით საერთოდ ყველაზე ძველები. ეს კონკრეტულად არის ჰომეროსის ფრაგმენტი. ხელნაწერთა ცენტრში დაცული ყველაზე ძველი ნიმუში საქართველოს ევროპასთან ურთიერთობის ამსახველი დოკუმენტია. პაპირუსი გრიგოლ წერეთლის არქივში იქნა აღმოჩენილი და წარმოადგენს პირველ ექსპონანტს გამოფენისა სახელწოდებით საქართველოს ევროპული ისტორიის ფურცლები. შემთხვევით არის, რომ ჩვენი ექსპოზიცია იწყება ქრისტეს შობამდე მე-3-მე საუკუნეებით დათარიღებული პაპირუსებით. სწორედ ის პერიოდია, როდესაც იწყება უწყვეტი ორიენტირი ჩვენი ევროპულ სამყაროზე. ეს შემდეგ გრძელდება ერთულ რომაულ სამყაროსთან ურთიერთობით, ბიზანტიასთან ურთიერთობით, შემდეგ უკვე ჯვაროსნულ ევროპასთან, პაპის კურიასთან და სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებთან. რომის კურიასთან საქართველოს ურთიერთობა მრავალ საუკუნეს ითვლის. პირველი საეპისკოპოსო საქართველოს ტერიტორიაზე მათ ცხუმში 1318 წელს დააარსეს. მოგვიანებით კი საეპისკოპოსო ცენტრი სმირნადან თბილისში გადმოიტანეს. თუმცა საქართველოს დასავლეთ სამყაროსთან უფრო ინტენსიური ურთიერთობა მე-15 საუკუნეში მომხდარმა მოვლენებმა განაპირობა. საქართველოს გაუმეზობლდა ოსმალეთის იმპერია, რომელიც იმხანად ქართული სახელმწიფოების მიმართ არსტუკეთილგანწყობილი იყო. დაეცა კონსტანტინოპოლი, ასევე ტრაპიზონის იმპერია და ის გზა, რითაც ქართველები უკავშირდებოდნენ ევროპას, სახმელეთოც და საზღვაოც აღმოჩნდა ოსმალეთის იმპერიის ხელში. ერთ-ერთი, ასე რომ ვთქვათ, ძარღვი, ერთ-ერთი არხი, რომლითაც შეეძლოთ ქართველებს ჰქონოდათ ურთიერთობა ევროპასთან, ესენი იყვნენ იტალიელი მისიონერები. საქმიანობის სრულყოფილად შესრულებისთვის მისიონერებს უნდა ჰქონოდათ ცოდნა იმ ქვეყნის შესახებ, რომელშიც მოღვაწეობდნენ. სწორედ აქედან იღებს სათავეს ქართული ნაბეჭდი წიგნის ისტორია, რომელიც მე-17 საუკუნეში რომში იწყება. 1629 წელს იყო ნაიბეჭდა პირველი ქართული წიგნი ნიკიფორე ირუბახიძე ჩოლოყაშვილის, იგივე ნიკიფორე ირბახის ინიციატივით და სტეფანო პაოლინიმ დაბეჭდეს იტალიაში, რომში. ქართული ამბანილოცვები თურთ ერთი წიგნი, მეორე იყო ღვთისმშობლის მიმიძღვნილი საგალობლები და მესამე იყო ქართული იტალიური ლექსიკონი. საქართველოსადმი ინტერეს თავად მისიონერების ნაშრომებიც ადასტურებს. მათ შორისაა არქანჯელო ლამბერტის წიგნი კოლხეთის შესახებ, რომელიც ნეაპოლში გამოიცა. ესაც ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იყო, რომ საქართველო და ქართველების შესახებ ინფორმაცია გასულიყო მსოფლიოში და მომხდარიყო მათი როგორც ენის, ასევე ზოგადად აი ამ ქვეყნის პოპულარიზაცია. იტალიელი მისიონერების საქართველოსთან დაინტერესების პარალელურად ევროპით ინტერესდება თავად საქართველო. ამას ასახავს სულხან საბა ორბელიანის მოგზაურობა დასავლეთში, რომელსაც ევროპაში ერთ-ერთი პირველი და ყველაზე მასშტაბური ელჩობის მნიშვნელობა ჰქონდა. მნიშვნელოვანი დეტალები აქ აღწერილი საფრანგეთის მეფის კარის ცხოვრებიდან, მაგალითად პაპთან ვიზიტისას პურობის დეტალებიც კი აქვს აღწერილი. ეს კარგად აჩვენს, რომ სულხან საბა ორბელიანი კარგად ფლობს სიტუაციას და მოვლენების ანალიზი შეუძლია, თუ რა ხდება ამ დროისათვის ევროპაში და ისიც ცნობს კარგად იმ სამყაროს, რომელთან გაერთიანებასაც ქართული საზოგადოება იღწვის. ქართული საზოგადოების ინტერესი ევროპის მიმართ არასდროს ყოფილა ცალმხრივი. დღემდე შემონახული დოკუმენტები ადასტურებს, რომ მთელი ისტორიის განმავლობაში საქართველო ევროპის თანამშრომლობის სურვილი ორმხრივი იყო. ინტერესი არის ორმხრივი. ერთის მხრივ ამას განაპირობებს საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა და მეორის მხრივ თავის დროზე 100 წლეულების წინ გაკეთებული არჩევანი საქართველოს, როდესაც მირიანი ირჩევს ქრისტიანულ სამყაროს. ანუ პროგრესულ დასავლეთს, ნაცვლად ვთქვათ სასანიდური ირანისა. მრავალი შემაფერხებელი ფაქტორის მიუხედავად საქართველო ევროპის ურთიერთობის ვექტორი უცვლელი დარჩა. ამ ურთიერთობის ამსახველი დოკუმენტებით კი საქართველოს ევროპული ისტორიის ფურცლები შეიქმნა. კლიანად ეს ექსპოზიცია თვალსაჩინო მაგალითია იმისა, რასაც ხშირად ვამბობთ,
ნეუბნებიან განსაკუთრებით რეგიონებში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს, მაგრამ ხნერჩებათ ძალიან სიტყვებით, რომ ჩვენ ევროპაში კი არ შევდივართ ბრუნდებით. რიგითი ბათუმელისთვის, რიგითი ქუთაისელისთვის, ზურგეთელისთვის შეიძლება ეს ხშირად რჩება უბრალოდ პოლიტიკოსების მიერ გახმოვანებულ ფრაზად ან ძალიან აქტუალურ ფრაზად მხოლოდ. აი ეს ექსპოზიცია ნათლად აჩვენებს ამ ადამიანებს, რომ საქართველოს ევროპული ისტორიის ფურცლები იწყება 1000 წლეულების წინ და ეს ნამდვილად რეალობაა და ჩვენ ნამდვილად ბრუნდებით ევროპაში და არა შევდივართ.